სხეულის, სახისა და კანის მოვლა როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გაგარინის 19 ნომერში მდებარე ია დარსაველიძის ესთეტიკური მედიცინის ცენტრი უკვე 15 წელია, რაც მომხმარებელს მაღალი ხარისხის მომსახურებას თავაზობს. კლინიკა აღჭურვილია თანამედროვე ტექნიკით, რაც ესთეტიკური მედიცინის უახლესი მეთოდებისა და ტექნოლოგიების გამოყენების საშუალებას იძლევა. მყუდრო და სასიამოვნო გარემო, ერთ სივრცეში განთავსებული არაერთი მომსახურება და პროფესიონალების გუნდი თქვენი კომფორტისა და სილამაზის გარანტია. თქვენი მყოფები ია დარსაველიძის ესთეტიკური მედიცინის ცენტრში, რომელიც გვთავაზობს თანამედროვე კოსმეტოლოგიური და ლაზერული მომსახურების სრულ სპექტრს. კოსმეტოლოგიური მომსახურებები გულისხმობს ინექციური პროცედურებისა და აპარატული კოსმეტოლოგიის სრულ მომსახურებას და ლაზერულ ეპილაციას ორი ტიპის აპარატით. ლაზერული ეპილაცია მთელს მსოფლიოში დიდი პოპულარობით სარგებლობს. ის არასასურველი თმის მოშორების პროცედურებს შორის ყველაზე ეფექტურ, უსაფრთხო, სწრაფ და უმტკივნეულო მეთოდად ითვლება. პროცედურას ვატარებთ ამერიკული კანდელას ფირმის ალექსანდრიტის ლაზერით, რომელიც მსოფლიოში ოქროს სტანდარტად არის აღიარებული უმტკივნეულო, ეფექტური, სწრაფი ორმაგი გაგრილების სისტემით. აპარატი გვაწევს საშუალებას თმისა და კანის ტიპის მიხედვით შევარჩიოთ სასურველი სიმძლავრე, პროცედურათა რაოდენობა და სიხშირე ინდივიდუალურია. ჩვენ ვიმყოფებით კაბინეტში, სადაც ტარდება სამსხივიანი ლაზერული ეპილაცია ჭარბთმიანობის სამკურნალოდ. ეს აპარატი გახლავთ 2021 წლის ინოვაციური ტექნოლოგიით შექმნილი აპარატი, რომელიც ყველა ტიპის კანზე მუშაობს და ყველა ტიპის თმას აღიქვამს. ერთ ბუნიკში განთავსებულია სამი ლაზერის ძლიერი სხივი. ეს არის ალექსანდრიტის ლაზერი, ნეოდიუმი და დიოდი. ერთი სხივის ფარგლებში სამი სხივი მოისაზრება და შესაბამისად სამმაგი ეფექტი აქვს მოქმედების. პროცედურა არის სრულიად უმტკივნეულო, აღიქვავს როგორც აღნიშნა ყველა ტიპის თმას და მუშაობს ყველა ტიპის კანზე. ეს იმას ნიშნავს, რომ გარუჯული კანი ჩვენთვის პრობლემას არ წარმოადგენს. პროცედურა არის ძალიან სწრაფი, სულ სხვა ლაზერის აპარატებს ჭირდებათ განსაზღვრული დიდი დრო, რომელიც არის დამღლელი მტკივნეული. ამ შემთხვევაში მინიმუმამდეა დაყვანი, აი საშუალოდ შემიძლია ვთქვა, რომ მთლიან სხეულს შეიძლება მოვანდომოთ 20-30 წუთი. მნიშვნელოვანია კოსმეტოლოგიური კაბინეტი, სადაც ასევე პროფესიონალები მოგემსახურებიან. მეზოთერაპია, პლაზმოლიფტინგი, ბიორევიტალიზაცია, ულტრაბგერითი ღრმა წმენდა. ეს იმ პროცედურების არასრული ჩამონათვალია, რომელსაც ია დარსაველიძის ესთეტიკური კლინიკა გვთავაზობთ. ბოტულოტოქსინის ინექციით მიმიკური ნაოჭების კორექციისას პრეპარატი დისპორტი გამოიყენება, რომელიც მსოფლიო ბაზარზე ყველაზე მაღალხარისხიანი პროდუქტია. პროცედურა სრულიად უმტკივნეულოა. პრეპარატი დაახლოებით 6-8 დღეში იწყებს მოქმედებას და მაქსიმუმს 2 კვირაში აღწევს. გადავწყვიტეთ, რომ გავიკეთოთ ბოტულოტოქსინის ინექცია. ეს არის მიმიკური ნაოჭების გასასწორებელი პროცედურა. არ არის მნიშვნელოვანი, ყოველთვის ხას უსმევენ, რომ პროცედურა მაინც და მაინც ასაკოვან ადამიანებმა უნდა გაიკეთონ. ესე არ არის, როდესაც არის მიმიკური ნაოჭები, რომელიც არ არის დაკავშირებული ასაკთან და არის სრულად დაკავშირებული მიმიკასთან, ამ შემთხვევაში უნდა გაკეთდეს მიმიკური ნაოჭების კორექცია ბოტულოტოქსინის ინექციებით. პროცედურა არის ძალიან მარტივი, გაყუჩებულ კანზე კეთდება, ანუ აპლიკაციური ანესთეზიით გავაყუჩეთ ჩვენ კანი და შესაბამისად ინექციასაც და თვითონ ჩხვლეტას ვერ იგრძნობს პაციენტი. რაც შეეხება თვითონ ეფექტს, 4-6 თვე გაგიგრძელდებათ ეს ეფექტი და მიმიკური ნაოჭები სრულიად გადაგისწორდებათ დღეიდან 2 კვირაში. განმეორებითი ვიზიტი დაგჭირდებათ დაახლოებით 6 თვეში. ამ კაბინეტში მეცდება მთელი რიგი კოსმეტოლოგიური პროცედურები, ისეთი როგორიც არის ტუჩის აუგმენტაცია, ანუ მოცულობის გაზრდა, პერმანენტული მაკიაჟი, ანუ ფერის შეყვანა, პიგმენტის შეყვანა, ასევე წარბების კორექცია, როგორც მიკრობლეიდინგი, ასევე პიგმენტის შეყვანა და პერმანენტული მაკიაჟის გაკეთება. ტარდება ასევე მეზოძაფებით კორექტირება, სახის მოდელირება, როგორც მონოძაფებით, აგრეთვე 3D ძაფებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით, ესე ვთქვა, ტრენდული პროცედურა. ძალიან მოთხოვნადი გახდა დღესდღეობით ცხვირის კორექცია ფილერების საშუალებით.
რა თქმა უნდა, ფილერი ცხვირის კორექცია ყველა შემთხვევაში არ კეთდება, ზოგიერთ შემთხვევაში ქირურგიული ჩარევა სჯობს, თუმცა ცირე კორექციის შეტანა გარეგნობაში შესაძლებელია ბუნებრივი ფილერების საშუალებით. რაც შეეხება დეტალურ ინფორმაციას, შეგიძლიათ გაეცნოთ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ან ეწვიოთ კლინიკას.